მოგესალმებით ყველას ჩემს YouTube არხზე. ახლა რადგანაც არის შემოდგომა, ჩვენთან ავსტრიაში ძალიან აქტუალურია გოგრა. აი ესეთი გოგრა. და ამიტომ შევეცდები დღეს ვიფუსფუსო სამზარეულოში თქვენთან ერთად და გავაკეთო ავსტრიული კერძი, გოგრის სუპი. ამიტომ თუ გაინტერესებთ თქვენს კულინარია და საჭმელების კეთება, დარჩით ჩემთან ერთად. დღეს არის ჩვენთან 3 გრადუსი და გარეთაც წვიმს საშინლად და ამიტომ გადავწყვიტე დღეს გამეკეთებინა კარგი სუპი. დღეს მცალია, არცად არ გავდივარ სახლიდან. ის დროა, ტელევიზორი ჩავრთო, ივანზე წამოვწვე, გოგრის სუპი მივირთვა, რა თქმა უნდა, კარგ ფილმთან ერთად. და ჩემი სუპისთვის უკვე მოვამზადე თითქმის აქ ყველაფერი. თან მაქვს ესეთი სამზარეულოს წიგნი, რომ რამე ისეთი არ გამომრჩეს და მაინც ყოველთვის ვიყენებ ხოლმე. მოკლედ სუპისთვის დამჭირდება ესეთი გოგრა, ესეთი 3 ცალი კარტოფილი, 1 ცალი ხახვი. ეს არის ქართულად არ ვიცი რა ქვია, გალინა ბლანკა ვეძახდით ხოლმე ესე. აი ეგ. ხო. და ეს არის არაჟანი, რომელიც მჭირდება ბოლოს. რა თქმა უნდა, შავი პერიცა. და ესეთი პიმპილი, წითელი პიმპილი, რომელიც მაქვს საქართველოსდან ჩამოტანილი. და სხვათა შორის მაქვს ძალიან ბევრი სუნელები საქართველოსდან ჩამოტანილი, აი აქ. და რა თქმა უნდა, ოხრახუში გვჭირდება აუცილებლად სუპისთვის, მაგრამ არ უნდა დავჭრათ. როგორც ეს საქართველოსში ვაკეთებთ ხოლმე, არა. რა თქმა უნდა, ჩემი ოხრახუში მე თვითონ ზრდი ხოლმე ესე სახლში. ხო. და აი გარეთ თუ ჩანს, არ ვიცი როგორ წვიმს. მეგონ ჩანს. მოკლედ ახლა დავიწყებ სუპის გაკეთებას. აქ მოვიმარჯვე რა თქმა უნდა, უკვე ესეთი ჯამი, რადგანაც უნდა დავჭრა და კარგად გავრეცხო ეს გოგრა. მოვემზადე მეგობრებო, ჩემი წინსაფარიც გავიკეთე, წინსაფარი რომელიც მივიღე მაღაზია ბილასგან საჩუქრად და გამოვიყენებ ახლა რა თქმა უნდა. თან ისეთი შემოდგომის ფერია. დავიწყეთ. ეხა ვიღებ ესეთ გოგრას და ვჭრი. აი. რა თქმა უნდა, ეს გული უნდა ამოვაცალოთ. ესე გავასუფთავე გოგრა და ეხა ვჭრი კუბიკებად, რა თქმა უნდა, კანიანად. როცა გოგრას იყიდი, რა თქმა უნდა, უნდა კონდეს რბილი კანი, რომ კარგად მოიხარშოს. გოგრის სახეობებში ძირითადად ვერ ყვევი საქართველოს გოგრებში. მაგრამ გირჩევთ, რომ რბილკანიანი გოგრა შეიძინოთ. ჩემი გოგრა დავჭერი უკვე ესე კუბიკებად. გამოიყურება ესე კანიანად, რა თქმა უნდა. აქ გავამზადე უკვე წვრილად დაჭრილი ხახვი და რა თქმა უნდა კარტოფილი. და ეხლა სულ დამავიწყდა მე თქვა, რომ გვჭირდება ზეთი. მე ვიყენებ ხოლმე ყოველთვის ზეითუნის ზეთს. მას ხან ცოტა ზეითუნის ზეთს ქვაბში, რომ კარგად მგონი საკმარისია. რომ გაყვითილდება ხახი, შემდეგ ჩავაყრი კარტოფილს, მაგრამ დიდხანს არ უნდა
არ უნდა ვაჩადოთ, რომ ესეთი შემწვარი კარტოფილი არ გამოგვივიდეს. Ჩვენს მეგობრებო, ერთი კვირა დავიწყე ისევ ფიტნესის სიარული, მოვიცალე და რა თქმა უნდა დავიწყე დიეტაც, სასარგებლო დიეტა რა თქმა უნდა, შიმშილის გარეშე. და ეს უკვე რა თქმა უნდა შეგიძლიათ მიირთვათ დიეტის დროსაც, რადგანაც ისეთი შიგნით არაფერია, რაც გაგვასუქებს, მხოლოდ კარტოფილი, ქოლესტერინი. მაგრამ ეს სასარგებლოა, ფიქრობ, რომ ცოტა ენერგია გქონდეს. დიეტას რაც შეეხება, მინდა რომ ჯერ გამოვცადო ჩემს თავზე და თუ დაგაინტერესებთ, შემდეგ გაგიზიარებთ თქვენს. გონი დროა კარტოფილის ჩავყარო, რომ საერთოდ არ დამეწვას. აი ესე. ძალიან ბევრ კარტოფილს თუ თქვენ დაკეთებთ, ძალიან ბევრ კარტოფილს ნულიდან შორემ გამოვა ძალიან პიურესავით. და ეხლა ბოლოს, რა თქმა უნდა, ჩავაყრი ჩემს შეგნებს. და გამოვიღე, ზოგიერთ დაბაზე დავიწყიო. სანამ ჩემი გოგრა აქ იწყება, მანამდე მინდა გავაკეთო ესეთი. დავუძახებ მოდი დღეს ესე გალინა ბლანკას, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი რა ქვია. ეს არის მთელი ბოსტნეულია შიგნით. შეგიძლიათ ასევე ჩაყაროთ მხოლოდ ადუღებულ წყალში და ისე მიირთვათ. იქნება ჩაულებრივი სუპი. დავაფუცმოცე და ახლა მეორეც მაუნდა. აი ესე. ამ ყველაფერს ყრით აი აქ. ესე. და ესეც. და ახლა გვჭირდება, რა თქმა უნდა, წიგნის მიხედვით 700 მილიგრამი წყალი. ანუ ჩემი არის 500 მილიგრამიანი და 200 მილიგრამი ისევ უნდა დავამატო. ესე. თუ ძალიან ცოტა წყალი იქნება, შეგიძლიათ ცოტა დაამატოთ ისე, რომ დაიფაროს. გოგრა. აი ესე. გონი გონი ძალიან კარგია. ეხლა რა შეეხება ჩემს ოხრა ხორცს, ესე მთლიანად ვიღებთ და ვაგდებთ აქ. აი ესე. კარგი, აქ წერია 20 წუთი დროს, რომ არ გამეპაროს და არ გადავხარშო საერთოდ სუპი. ამას აი ესე 20 წუთი და დაველოდოთ. 20 წუთის შემდეგ გამოიყურება ჩემი სუპი ესე. და ეხლა პირველი, რასაც ვაკეთებ, ვიღებ მოხარშულ ოხრა ხუშებს და რა თქმა უნდა ვაგდებ, იმიტომ რომ ეს გამოყოფს უფრო კარგ გემოს, ესე მოხარშული ვიდრე შიგნით ჩაჭრილი. ესე ვფიქრობ, აი აქაც არის. ესეც გადავაგდოთ. უფს. მგონი მორჩა. აი, აქაც ვიპოვე. ესეც ასე. ეხლა რა გვჭირდება, რა თქმა უნდა, თუ ბევრი წყალი იქნება, შეგიძლიათ ცოტა გადაღვაროთ. მაგრამ ამ შემთხვევაში მე დავტოვებ. და თუ ძალიან გაგისქელდა, შეგიძლიათ ცოტა წყალი ჩამატოთ, ამიტომ. ეხლა რაც მჭირდება, ანუ პირველ რიგში მჭირდება ცოტა პიმპილი. ბევრი არ მომივიდეს. საკმარისია. რა თქმა უნდა, მარილი გემოვნებით.
ესე. ესე. ბერიცა. შავი პერიცა თუ შავი პიმპილი რაც ქვია მოკლედ და ეხლა ვამატებ ესეთ მთლიან არაჟანს. მგონი ესე ჩავა. სინჯა. აა, სადაც რა თქმა უნდა, ვაბლენდერებ. ფიქრობ, რომ ყველაზე ადვილი სუპია. მგონი მომივიდა ბევრი ზეთი, აი აქ თქვენ არ გამოიყეროთ ამდენი, რადგან წარ არის სასარგებლო. ეხა დავაგემოვნებ, როგორი გამომივიდა. ისეც ასე. ეხა ბოლოსთვის, რაც ყველაზე მეტად უხდება, ეს არის გოგრის თესლი. და ვაყრით ცოტას. ეს ძალიან გემრიელი. აი ესე საკმარისია. და ეს არის გოგრის ზეთი. და ესეც რა თქმა უნდა. აი შეგიძლიათ გააფორმოთ. ესეც ასე. ახლა შემიძლია მივირთვა. კოვზი. ეხა ის დროა, კარგი ფილმი ვნახო. აი სხვათაშორის აქაც მაქვს გოგრა და გირჩები, რომელიც არის ნამდვილი გოგრა, რა თქმა უნდა. ეს ყვავილები მე თვითონ მოვწყვეტეს სოფელში და ეს გირჩებიც ტყეში ავაგროვე. და რა თქმა უნდა, მე თვითონ გავაკეთე ეს დეკორაცია და სხვათა შორის აქ ავსტრიაში ყველა სახლში და ყველა სახლის წინ ნახავთ ესეთ ლამას და მფერად გოგრებს. რა თქმა უნდა, დავაგემოვნებ ჩემ სუპს, როგორი გემრიელი იქნება. მართლაც ძალიან გემრიელი გამომივიდა. თქვენ შეგიძლიათ ცადოთ ესეთი უმარტივესი სუპი და შეგიძლიათ შემდეგ გამიზიაროთ როგორ მოგეწონათ. ესეთი იყო დღევანდელი ჩემი ვიდეო. და თუ თქვენ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, ან მოგწონს ზოგადად ჩემი ვიდეოები, დაფიქსირეთ თქვენი აზრი ესეთი მოწონებით. გამოიწერეთ ჩემი არხი და კომენტარეთ. თქვენი აქტიურობა უდრის უფრო მეტ და საინტერესო ვიდეოებს. კარგად.